ნატო საპარლამენტო ასამბლეა რუსეთს საქართველოს ოკუპაციის გამო აკრიტიკებს. რეზოლუცია ედინბურგში საპარლამენტო ასამბლეის 55-ეს ხდომაზე მიიღეს, სადაც დეტალურად არის გაწერილი რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია და ეთნიკური წმენდა. რეზოლუციის მიღების დროს შედგა ქართულ-რუსული დებატები. რუსული დელეგაცია ნატო საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციაში ცვლილებების შეტანას ითხოვდა. რუსული დელეგაციის რეპლიკებს გიორგი ბარამიძემ უპასუხა და მოსკოვის საქართველოს ტერიტორიაზე ეთნიკურ წმენდაში დაადანაშაულა. ნატო საპარლამენტო ასამბლეას ხვალ ალიანსის გენერალური მდივანი შეუერთდება. ეს ძალიან კარგი საშუალებაა, რომ გავაგებინო ჩვენს კოლეგებს სიმართლე საქართველოსთან მიმართებაში, ყურადღება მივაქციოთ საქართველოსში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა, მოუპოვოთ მათი მხარდაჭერა და მათი მთავრობების მხარდაჭერა, რომ ერთის ხრივ მივახციოთ საბოლოო დეოკუპაცია საქართველოს ტერიტორიების და მეორეს ხრივ საქართველოს ხელი არ შეუშალოს რუსეთმა, რომ იგი საბოლოოდ გამომდინარე ჩვენი რეფორმების განხორციელებიდან და წარმატებებიდან ამიმართულებით გახდეს სრულფასოვანი ნატოს წევრი. ნატო საპარლამენტო ასამბლეამ ანგარიშში დააფიქსირა ის კონკრეტული საკითხები, რეკომენდაციები, რომელიც საქართველოს უნდა განახორციელოს. პირველ რიგში ეს გახლავთ ქვეყანაში დემოკრატიული პროცესის გაგრძელება, საკონსტიტუციო ცვლილებები, ეს გახლავთ რეფორმები, მთელი რიგი მიმართულებებით, რამაც უნდა საბოლოო ჯამში მოახდინოს დემოკრატიული სტრუქტურების რეალური ჩამოყალიბება და ამოქმედება.